განხილვებთან დაკავშირებულ ვადებს ეს ინიციატივა და მადლობთ. შემდეგი საკითხი საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს საზღვაო სივრცის შესახებ კანონშრომელების შედანის თაობაზე. იმიტომ რომ სანამ აღნიშნული კანონ პროექტი არ იქნება მიღებული, მაშინ და არ შევედით ამ დაპირისპირებაში, მივედით დეპუტატი, ყველანაირი მობილიზების გარეშე დეპუტატები მივედით იმისთვის, რომ კანონიერი უფლება რაც გვაქვს ის. მე გეგმა ხვალ 11 საათზე მიმართო საქართველოს პრეზიდენტს რიგარეშე სხდომის მოწვევის მოთხოვნით საქართველოს კონსტიტუციისა და პარლამენტის რეგლამენტის შესაბამისად და აღნიშნული იქნება მოთხოვნაში, რომ რიგარეშე სხდომა ქსურს გამართოს 13 ოქტომბერს 11 საათზე.